ბოლოოც დაუთხსაჩი ისრაელის მიერ ღაზის სამხრეთის ქალაქ რაფაჰის დაბომბვასა და ავიადარტყმების შედეგად დაიღუპა 37 ადამიანი, რომელთა უმეტესობა კარვებს აფარებდა თავს. ამ დღეებში ეს მშვიდობიან მოსახლეობაზე თავდასხმის მეორე შემთხვევაა. ბოლო ინფორმაციით, რაფაჰის ცენტრში ისრაელის ტანკები უკვე გამოჩნდნენ. ქალაქში სრულმასშტაბიანი სამხედრო ოპერაცია მიმდინარეობს. Თეთრი სახლის შეშფოთებას გამო თქვამს ათეულობით მშვიდობიანი მოქალაქის დაღუპვის გამო, თუმცა ის ისრაელის ქმედებების საპასუხოდ რაიმე პოლიტიკური ნაბიჯის გადადგმას არ გეგმავს. საფრანგეთის პრეზიდენტმა კი გუშინ განაცხადა, რომ ის მზად არის აღიაროს პალესტინის სახელმწიფო, თუმცა დაზინა, რომ ამისთვის შესაბამისი მომენტია საჭირო. მიმაჩნია, რომ ეს აღიარება უნდა მოხდეს საჭირო დროს, ანუ იმ დროს, როდესაც ეს იქნება ამ პროცესის ნაწილი, რომლის ვალდებულებაც აღებული აქვთ რეგიონის სახელმწიფოებსა და ისრაელს, და რომელსაც შეუძლია სასარგებლო შედეგი მოიტანოს, და ასევე ჩაეყარო საფუძველი პალესტინის ხელისუფლების რეფორმას. ისრაელის იერიშების გამო ასეულობით პალესტინელი გარბის ქალაქ რაფაჰიდან. ისრაელის მიერ მაისში დაწყებული ქმედებების გამო ქალაქი უკვე დატოვა მილიონამდე ადამიანმა, რომელთა უმეტესობა ისედაც იძულებით გადაადგილებული პირი იყო.